დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა მოგესალმებით. ხელოვნური ინტელექტი არ ვიცი, ეკა ხელოვნური ინტელექტი არ ვიცი, რამდენად დიდია მოთხოვნა, მაგრამ პამიდორზე და ბოსტნეულზე რომ ნამდვილად არის ამაში გარწმუნებთ. ამიტომ დღეს ვაპირებ რომ ბოსტანში ვიმუშაოთ თქვენთან ერთად. ბევრი შეკითხვაა დაგროვილი, მაგრამ მათ შორის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეხლა აქტუალური, იმიტომ რომ პამიდორები უკვე წამოიზარდა, ბევრს ასხია, ბევრი ყვავის, ბევრი ჩივის რომ ყვავის, მაგრამ არ ასხია. გვიგზავნიან ბევრ ფოტოს და ხვდები დაახლოებით სად არის გასაჭირი, ამიტომ ვფიქრობ რომ ყვავილების პამიდურის გაფურჩქნა, ახვევა სარზე და რამდენიმე წვრილმანი რჩევა, რომელიც ნამდვილად გამოადგებათ ჩვენს ახალ და დამწყებ მებოსტნეებს, იმისთვის რომ მივიღოთ კარგი მოსავალი და პამიდურის სეზონი დგება ეხლა და რაღა დარჩა. აღარ არის ბევრი იქამდე რომ პამიდორი ზურა რას რამდენი სახეობის პამიდორი მოდის გარდენიაში დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ რა ჯიშები გაქვს იცი რა მე სულ რაღაცა ექსპერიმენტებში ვარ და მაქვს ნაირ-ნაირი ვოლგოგრადის წითელ პამიდორს ვრგავ, იმიტომ რომ დაბალია და ადვილია, სარი არ ჭირდება და შედარებით უპრეტენზიოა. ჩერი პამიდორიც მომყავს, იმიტომ რომ სათესლად მჭირდება, გაზაფხულზე ბევრს აქვს სურვილი რომ ფანჯრის რაფაზე, ქოთნებში და ახლოს მასთან, სადაც ვისაც არ აქვს ბოსტანი, კონდეს ეს ჩერი პამიდორი, სხვათა შორის ვისაც აქვს ბოსტანი, იმასაც ზოგჯერ მოუნდება ხოლმე და რგავენ, იმიტომ რომ წვრილია ნაყოფი და დასამჟავებლად დეკორატიული მიზნებისთვის, მაგრამ განსაკუთრებული და ჩვენი საფირმო რაზეც არაერთხელ ვილაპარაკია და ყველა მიცის მე მგონი ეს უკვე არის ხარისგულა პამიდორი, აგერ ახლოს ვარ და შეუძლია ოპერატორს გვაჩვენოს, უკვე ასხია, აი ასე. ალბათ რეგიონებსაც აქვს მნიშვნელობა, ხო? თქვათ ალბათ აღმოსავლეთისკენ ხარისგულა უფრო კარგად ხარობს, თქვათ დასავლეთში უფრო მეტად რა ვურჩიოთ რა. იცი რა, პამიდორი ეს ხარისგულა პამიდორი რაღაცა ცოტა გავაპეტიშეთ და ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ამაზე, მაგრამ სინამდვილეში ჩვეულებრივი სარის პამიდორია, უბრალოდ წარმომავლობა აქვს. ქართული ჩემი ბებიებიდან მოყოლებული მაგი ყველას მოყავდა გურიაში და არა მარტო გურიაში, სამტრედიაში ბევრი მოყავდათ, აქეთ ქუთაისის მხარეს ბევრი მოყავდათ, ბევრი იყო ეს გავრცელებული ჯიში იყო, უბრალოდ დაიკარგა ეს ჯიში და ჩაანაცვლა თურქულმა პლასტმასის უგემურმა და უხმოსავლიანმა ჯიშებმა. ამიტომ ვფიქრობ რომ ამ პამიდორს ჩვეულებრივად უნდა მოვეპყრათ როგორც დანარჩენ პამიდორებს, მაგრამ ვისიამოვნოთ მისი განსაკუთრებულობით, მისი გემოვნური თვისებებით, მისი ნაყოფის ფორმით, ხორციანი ნაყოფით და არა აი რომ არის ხა პამიდორს რომ გაჭრი, სავსეა თესლით. ხომ შეიძლება გემრიელიც იყოს, მაგრამ თესლითაა სავსე და აღარ არის უკვე ისეთი, რომ შედარებაც არ შეიძლება. ერთ ჩემი ახლობელი ამბობს კიდეც რომ ხარისგულა პამიდორი არ უნდა იყოს პამიდორებთან ერთად, არ უნდა მოიხსენიებოდეს, მას რამე სხვა ცალკე სახელი უნდა ერქვას და მე ამას ვეთანხმები, რა თქმა უნდა. მე სიამოვნებით დაგიბრუნდებით ტერასაზე ჩიტილებთან ერთად დავრგით სხვათა შორის. კი, ეს გვახსოვს და ჩვენთან ერთად არაერთმა მაყურებელმა დარგო და მე მართლა ვიცი და ასევე ალბათ ზურასთანაც უამრავი წერილი მიდის ამის ირგვლივ, რომ ისინი მოუყვებიან ნაბიჯ-ნაბიჯს, რომ ეს განვითარება და რაღაცა ახალი რეკომენდაციები მუდმივად მიიღონ ზურა შენგან. ზურა რა მაინტერესებს? ცით აეხლა თქვენ ნახეთ ხარისგულა პამიდორი უკვე მოისხაო და ნაყოფი გამოიღო. რამდენ ხანში გვექნება უკვე დამწიფებული, აი რამდენი რა პერიოდი ჭირდება მაგის დამწიფებას? 100 ხოლმე. იცი რა, მე რამდენიმე ადგილას მაქვს დარგულის, რომ მოდიან ჩემთან სტუმრები, მეკითხებენ, სულ ესა გაქვთ, იმიტომ რომ ერთ ადგილას მაქვს 10-12 ძირი, მეორე ადგილას კიდე 10-12 ძირი, 10-12 დაახლოებით 100, აქ უფრო ბევრი მაქვს ეგერ უკანა მხარეს, 100-150 ერთად. საქმე იმაში გახლავთ, როდის დარგავთ. ნასესხებამდე დარგულებს უკვე ასხია და თითქმის მწიფობაშია შესული ნასესხებამდე დარგულს. ნასესხების მერე დარგულს თავიდან დავაფარეთ და ცუდი ამინდები იყო სხვათა შორის ბევრს გაუფუჭდა. ნასესხების მერე დარგულს, როცა წესი და რიგია დარგვისა, ის უფრო გვიან მოვა და აი დაახლოებით ივლისის პირველი რიცხვებიდან დააშევა მწიფობაში. და დაიწყებს მწიფობას. ივლისის პირველი რიცხვებიდან, ივნისის ბოლოს, ივლისის პირველი რიცხვებიდან და მერე მოყვება სულ ოქტომბრამდე გვაქვს ხოლმე, იმიტომ რომ მონაცვლეობით დავრგით. და ბევრნაირად გვაქვს, ხო?
შენაცვლები. ძალიან კარგი, მოკლედ ზურა, გელოდებით მომდევნო საათში, ბევრ რეკომენდაციას მივიღებთ და მაყურებელსაც ვურჩევთ, რომ ეს ყველაფერი არ გამოტოვოს დროებით. მადლობა დროებით. სიამოვნებით დაგიბრუნდებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გამარჯობა. ჩვენ ვართ ახლა ჩვენს იმპროვიზირებულ ბოსტანში, სადაც ადვილად შემიძლია რომ გაჩვენოთ ხარისგულა პამიდორის გასხლის, ახვევის და გაფურჩქნის რამდენიმე მეთოდი, რომელიც ვფიქრობ, რომ ჩვენს მაყურებელს გამოადგება. ყველაზე დიდ შეცდომას, რომელსაც უშვებს დამწყები მებოსტნე, ის არის, რომ პამიდორს მიუშვებს თავის ნებაზე და არ ითვალისწინებს იმას, რომ პამიდორს აუცილებლად ჭირდება გასხლა, იმისთვის, რომ ნაყოფი იყოს საღი, დიდი ზომის, კარგად ხორციანი და მთლიანად ჯიშმა გამოავლინოს თავისი შესაძლებლობები და რაც შეუძლია, რომ ეს ყველაფერი კარგად გამოვიდეს. იმისათვის, რომ პამიდორმა კარგად გაიხაროს, ერთად გავაკეთეთ ჩვენ ეს ყველაფერი, ეს ძირები ერთად დავრგეთ, კარგად მოგეხსენებათ, უკვე ასხია, თან ყვავის და პარალელურად ხდება ეს ამბავი. თან ასხია, თან ყვავის, იმისთვის, რომ ნაყოფი იყოს არა ერთხელ, არამედ რამდენჯერმე. მეტრნახევარიანი სიმაღლის სარები აქვს შედგმული, კარგად ნაკელიან მიწაში დავრგეთ თუ გახსოვთ, ეს იყო დაახლოებით აპრილის თვე, როცა ჩვენ ჩვითილები ერთად დავრგეთ და უკვე ასხია და დაახლოებით ერთ კვირაში შევა მწიფობაში. ეხლა გასხლის მთავარი მეთოდი დაუნანებლობა ამ შემთხვევაში მთავარი ამბავი, რომ აუცილებლად ფოთლის იღლიებიდან ამოვაცალოთ ნამხრევები. ცოტა რთულად ჟღერს, მაგრამ თუ დააკვირდებით, გვაჩვენებს ოპერატორი კარგად, აი ეს არის ფოთოლი, ღერო და ფოთლის იღლიაში აქვს ამოყრილი ესეთი ტოტები. აი ასეთი უსარგებლო ტოტები. არც ყვავილი აქვს, არც ნაყოფი აქვს, ამის ამოუცლელად პამიდორი იბურდება, ძალიან დიდი ზომისა ხდება და ტყუილად კარგავს ენერგიას. არაფერში რომ არ გამოდგება ეს ის ტოტებია. ფოთლის იღლიაში, აი ფოთლის იღლიაში ახლა აქაც ამოსულია, აი აქა, ღერო, ფოთოლი და ფოთლის იღლიაში ეს უნდა ამოვაცალოთ აუცილებლად. ასე გასხლული პამიდორი, აი ძველები სულ ამოცლილი აქვს, დააკვირდით აქაც, აი ფოთოლი, ღერო და ფოთლის იღლიაში აი ეს ამოცლილი აქვს. აქ პატარა მუხლი აქვს, დანაც არ დაჭირდება ამას, თავის დროზე თუ ამოაცლით, ასე ამოტყდება აქედან. აი აქაც ნახეთ ღერო, ფოთოლი, ფოთლის იღლიაში, აი ნამხრევი ამოძვრება. აი აქაც კარგი მაგალითია, ნახეთ. თუ ამას არ ამოაცლით, ეს ყვავილები დასუსტდება, წავა მთლად ყვავილად, იყვავილებს ბევრს და ნაყოფს არ დაიმსხვილებს და არ მოგცემს მოსავალს. ეს არის პირველი მეთოდი. შემდეგ სარზე აახვევთ ჩვეულებრივად, ისე მოაბრუნებთ, რომ მეორე გვერდით მდგომ პამიდორს ხელი არ შეუშალოს, აი უკვე კარგად ასხია. რაკაი სურნელი აქვს, ნეტა იცოდეთ როგორი სუნი აქვს. აი აქაც ნახეთ რამხელა ამოსული, ტყუილად უსარგებლოთ, აი აქაც. ასე გასხლული პამიდორი გასუფთავდება, გათხელდება ბუჩქი. ზურა, ეს ბუჩქი ეს არის მაქსიმალური ზომა, რაც იზრდება, თუ შეიძლება კიდევ გაიზარდოს. ჩვენ გვახსოვს რა პატარა იყო, როდესაც 2 მეტრამდე. კი, აი ამ ხელაც არ იყო რომ დავრგით, ხომ გახსოვთ, აი ასეთი პატარა ჩითილები დავრგით. ეს ხარისგულა პამიდორი 2.5 მეტრით გახდება, აი ასეთი. ეს ჩვენ ძალიან გვაწყობს, იმიტომ რომ კი, ძალიან და თან მონაცვლეობით ასხია და ყვავის. პირველი ნაყოფები რომ დამწიფდება, პარალელურად თან ყვავის, თან ყვახე ნაყოფებიც ასხია. ამიტომ უნდა გავსხლათ სწორად რომ და სარზე ავახვიოთ რაც შეიძლება მაღლა, იმიტომ რომ ასე გასხლული პამიდორი იყვავილებს გვიანობამდე. და თუ მიუშვებთ, გავაბუჩქებთ, გალაღდება, გადიდდება და არ მოგცემს ნაყოფს. ბუჩქი კი ძლიერი იქნება, ნაყოფებსაც დაიმწიფებს, მაგრამ ნაყოფი იქნება პატარა და იმდენი არა, რამდენიც ასე საბოლოო ჯამში გასხლული პამიდორი მოგცემს უფრო მეტ მოსავალს. წონაში და უფრო ხარისხიანს. ზომა იქნება დიდი ნაყოფების და ხარისხიანს. ამიტომ პამიდორის გასხლა აუცილებელია. ძალიან შეფასებები როგორი იქნება იმას თუ გავბუჩქავთ. უკეთესი. არა, ხო, ანუ შეწამლა ზურა. გაფურჩქნა. კი, ეს არის კითხვა, სირგლივ ძალიან ბევრი ხდება. სამწუხაროდ პამიდორი შეწამვლის გარეშე აღარ მოდის. ეგ ილუზიაა, რომ ეხა ვილაპარაკოთ, რომ პამიდორი შეიძლება შესხურების გარეშე მოვიყვანოთ.
ზედმეტი ფილოსოფია აქაც არ გვჭირდება, აუცილებლად ბორდოს ხსნარით, 2%-იანი ბორდოს ხსნარით. ეს გახლავთ ტრადიციულად, როგორც იყო ჩვენი ბებიების დროიდან მოყოლებული, შაბიამნის და კირის წყალხსნარი, 2%-იანი, რაც შეიძლება ხშირად. ეს არ არის მავნებელი, ეს არ არის რაღაცა ისეთი ქიმიური საშუალება, რომელიც შეიძლება მოქმედებდეს ჯანმრთელობაზე და ადამიანს აზიანებდეს. 2%-იანი ბორდოს ხსნარით თითქმის კვირაში ერთხელ, 10 დღეში ერთხელ ამინც გააჩნია. იწვიმებს დასველ და ფოთოლი, გამოიდარა, სანამ ნაცარი გაჩნდება, სანამ ბუგრი გაჩნდება, სანამ ჟანგა დასახდება, აუცილებლად ბორდოს ხსნარით. ასე მარტივად ვედროში გახსნილ ბორდოს ხსნარს ცოცხით ვასხურებთ ხოლმე. ცოტა იგივე ბორდოს ხსნარი, რომლითაც პამიდორს შევასხურებთ, არ აწყენს არც კარტოფილს, არც ყაბახს. ჩვენს მებოსტნეებს უთხრათ, რომ ყაბაყი არის ერთ-ერთი ძალიან იოლად მოსაყვანი ბოსტნეული. ყაბაყი და ჭარხალი მიადვილდება, მე მაგალითად, აქ ჩავხედოთ კარგად როგორი ნაყოფები უკვე ესე ერთად დავრგით სხვათა შორის. კი ბატონო და ნახე უკვე როგორია ყვავებულია. ხო. ხო, აი. ანუ იგივე ხსნარს აქაც გამოვიყენებთ, რომ უფრო კარგი მოსავალი და ნაყოფი უხვი მოგვევიდეს. ცოტა რომ მივასხუროთ ხოლმე არაუშავს. იქ უკვე ნაყოფებიანი პამიდორი გიჩვენეთ, ეს ერთი კვირის შემდეგ დარგულია. ერთი კვირის შემდეგ. აქ უკვე ნამხრევები გამოცლილი აქვს, გათხელებული აქვს, ამისი ნაყოფები დაახლოებით 2 კვირა დაიგვიანებენ. ის რომ მორჩება, შემდეგ ეს დაიწყება. ეს მონაცვლეობაც აუცილებელია. აქ ბოლოკი უკვე აი ესეც ერთად დავთესეთ და მიხარია რომ მოსავალს ვიმკით უკვე შენთან ერთად ბოლოკით. ნელ-ნელა. ეხლა სანამ დაგემშვიდობებით, მინდა რომ ერთ განსაკუთრებულ ბოსტნეულზე გელაპარაკოთ და გიჩვენოთ არტიშოკის ბუჩქები. ქართველები ცოტა აპროტესტებენ ხოლმე მარტო პამიდორით და კიტრით ცდილობენ ფონს გასვლას, მაგრამ ბუჩქები კი არა ტყეში ხარ მე მგონი. არტიშოკის ტყე. ხო. ცოტა რომ შეურიოთ ხოლმე ეგზოტიკური ბოსტნეული არ იქნება ცუდი. ეს ის არტიშოკია, რომელსაც ხმელთაშუაზღვეთის ქვეყნებში, იტალიაში განსაკუთრებით, ეხლა რაღაც ჭამენ არ ვიცი, მაგრამ ძალიან პოპულარული ბოსტნეულია. ყვავილები იჭმება არტიშოკის. აი ეს კოკრებივით ყვავილები. ყვავილების გირჩები ფაქტიურად, ეხლა ჯერ არ აყვავებულა, მაგრამ ცოტა ხანში აყვავდება. აი ეს გირჩები იხარშება და ძალიან გემრიელია. განსაკუთრებით თუ ეს არის შეზავებული და მოყვანილი, ასე ვთქვათ, ბევრ ესე იგი საჭირო ინგრედიენტებთან ერთად. არტიშოკის მოყვანით დაინტერესებულებმა უნდა იცოდნენ, რომ არტიშოკი მრავალწლოვანი კულტურაა, არ დაამძიმებს ბოსტანს თუ 1-2 ბუჩქი იქნება სადმე. სიმშრალი აუცილებელი და აუცილებლად რაც სჭირდება არტიშოკს, ეს არის ნოყიერი ნიადაგი, იმისთვის რომ ყვავილი კონდეს ბევრი და ამხელა ბუჩქი ტყუილად არ მოვაცდინოთ ადგილი. აქეთ ლობიოა, დაბალი ლობიო, რომელიც მალე აყვავდება უკვე, ესეც დაახლოებით მაისის შუაშია დათესილი და უკვე ენა აქვს. ნუ რეჰანი როგორც სარეველა ჩვენს ბოსტანში ისე იზრდება. როგორც სარეველა. მებოსტნეობით დაინტერესებულმა ადამიანმა. ხო, ესე ყველგან ამოდის თავისით. ბადრიჯანიც არის აქ, აი ნახეთ. ესე ბადრიჯნებიც ცოტა უკვე. კარგია, მოკლედ სიმრავლე და სიუხვე არ მოგაკლდეთ გარდენიაში. ერთი რამე, დიდი მადლობა. ერთი რამეც ურჩიოთ და ამით დავასრულოთ. არ ზღუდავთ დროში ზურაგ ისმენთ. ბოსტანი არ ნიშნავს. რა კარგია. რას ვეღირსე. ბოსტანთან დაკავშირებით ერთი რამეც ურჩიოთ. მონაცვლეობა არის უმთავრესი. ის რომ ეხლა რეჰანი კარგად ღვივის, ის რომ პამიდორია დარგული, ის რომ ბოლოკია, ის რომ ლობიოა, ის რომ არტიშოკიც გვამშვენებს, ეს არ ნიშნავს რომ გულზე ხელი უნდა დავიკრიფოთ და ამითი ბოსტანი დამთავრდა და მოსავალს უნდა დაველოდოთ. მონაცვლეობა აუცილებელი. დამთავრდა ერთი, უნდა იყოს მეორე. მეორე დამთავრდა, უნდა იყოს მესამე. ამიტომ სულ კინძის, პეტრუშკას, რა ქვია, ნიახური, რეჰანი, მწვანე ხახვი, სულ მონაცვლეობით უნდა ითესებოდეს. მწვანე ლობიოს დათესვა შეიძლება ეხლა იმისთვის, რომ შემოდგომაზე იყოს. და სულ ეს მონაცვლეობა მოგცემს იმას, რომ გვიან შემოდგომამდე გვექნება მოსავალი. თვის ბოლოკი ყოველ 40 დღეში ერთხელ ითესება და მწვანილები
ეხლა რომ კარგად არის კინძი, აუცილებლად გვერდზე მეორე უნდა კვალი და ეთესოს, რომ სულ იყოს მონაცვლეობით ოქტომბერში, ნოემბერში შეიძლება კინძი დაითესოს იმისთვის, რომ ზამთარში იყოს და ადრე გაზაფხულზე და ის გაწითლებულ ფოთლიანი კინძები რომ მოგწონს ხოლმე, ის არის ოქტომბერში დათესილი, ივლისის ბოლოს, სექტემბერში, აი მაშინ შეიძლება ზამთრისთვის მომზადება. ბოსტონს უყარს მუშაობა და არ უყარს სიზარმაც. ეს უნდა გვახსოვდეს ალბათ თავი გაკვეთილი დანარჩენს კი ზურა გვასწავლის იმისთვის, რომ მოსავალი გქონდეს. მადლობა ძალიან დიდი. ამასობაში პროცეულებიც აყვავდა. ულამაზესია. მადლობა დიდი ზურა მასპინძლობისთვის, რჩევებისთვის. წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა.